ცოტა შოკირებული ვარ, ანუ ცოტა გაკვირვებული, იმიტომ რომ სამწუხაროდ არ ქონდა იმის საშუალება პრესას გავწერ, ეს ჩემი საქმეა, პრესას გავწუნებოდი და ეხლა ვნახე ეს. წარმოუდგენელია, ან შეცდომაში ადამიანები შეყვანილი. რა თქმა უნდა, კარგია გუბერნიის ახალი შენობა, მერიის ახალი შენობა და ყველაფერი კარგია, რაც დაამშვენებს ოზურგეთს, მაგრამ თუ შეიძლება ორი სიტყვით გეტყვი. ყველაზე ჩემთვის ყველაზე ცუდ დროს და ქვეყნისთვის ყველაზე ცუდ დროს ვიყავი გამგებლის მოადგილე. ყველაზე შავი წელია ჩემ ცხოვრებაში ეგ. და უნდა გითხრათ ხალხმა, ეს პარკი გაყიდული. და მე ვარ პირადად ის ადამიანი. აკა აქ გიამამაყაშვილი თუ არ, ამირან გიკელძე არ ვიცი, კარლო გუჯაბიძის ვაჟკაცობა რომ არა, ეს პარკი წაღებული იყო. ხო შეიძლება კეთილი მის და ჩვენ მართლაც ხმალამოღებული გადავდექით ამას, რომ კი გავერანებული იყო, გაუბედურებული და შემდგომ აგერა გია არის და შეგვიძლია ეს ინფორმაციები შევაგროვოთ. ჩვენ სათითაოდ ფიცარი მოგქონდა, რომ სკამი დადგმულიყო, რომ ვიღაცას დაენახა, რომ რომ პარკი ფუნქციონირებს, მაშინ მივიყვანეთ ის ანასეულელი, აგერ არის ეს კაცი. მაშინ მივიყვანეთ ეს ახალგაზრდა კაცი იქა, რომ არაფერი რომ არ გქონდა და სახლი და რომ მოგქონდა. ხალხო, შეცდომაშია შეყვანილი ვიღაცები, როგორ აზრი, როგორ შეიძლება პარკში, სადაც ჩემი შვილი შვილები და თქვენი, ეს წარმოუდგენელია, ბატონო. ჯერ ერთი ახლა უყურებდი, პირველად ვნახე ეს სურათიც რა, უყურებდი. რა ეს არის რაღაც შესავალი, ეს შენობა? ამას სწორი არ არის, ამას რა თუნდა ამას პროფესიონალისტი ვარ. ამის გარდა ბატონებო, ჩვენ პარკს ვერავინ ვერ წაიღებს, ეს ოზურგეთელი ბავშვების კულტურის და რა თქმა უნდა ბატონო ბეგი, ქალაქმა უნდა იზრუნოს ამ